კლასიკურ ვაზნებს, აი განახვევთ რანაირია. ამოვაგდებ ამას. არა, აი გეტყვით რა, რომ სასიამოვნო სასროლია, შეხედეთ. აი ესეთი ჩვეულებრივი ვაზნა. სასიამოვნო სასროლო, არანაირი რყევა არ აქვს და ისიც რა ქვია, ძალიან კარგი ოპტიკა უყენია. ამას ადვილად მიხვდებით თვითონ დოლურა როგორ უნდა ჩასვათ. წაღმა-უკუღმა სადა აქვს, ესე. აი ამას შეხედავთ, აი ეგ არის ჩაჭრილი. და მერე აი ეს პირდაპირ ჩაჭრილში მოვათავსებთ და ოდნავ უკან დაწევთ ამას. ჩაჯდება და აი დაიკეტა. გადატენით და მზად არის მერე უკვე სასროლად. თოფი არის აი როგორ გითხრათ რა. ძვირია. აი ეს თავის ყველაფრით რაც არის ეხლა, რაც უყენია. სადღაც ერთი.